აგძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ახლა ჩვენს სატელეფონო ვაიბერ ხაზზე იმყოფება რუსეთში მოღვაწე ყველასათვის საყვარელი ქალბატონი მომღერალი უნიჭიერესი მომღერალი დიანა ღურცკაია. დიანა, მოგესალმები, პირდაპირ ეთერში ვართ. რადიო მსმენელს, რადიო არქის დაიგადოს მსმენელებს. ძალიან მიხარია, რომ დღეს მაქვს თქვენთან ეთერი და მიხარია, რომ თქვენთან პრემიერდება ჩემი სიმღერა. დიდი მადლობა, ყოველთვის თქვენთან პრემიერდება ხოლმე ჩემი სიმღერა და დღესაც არ არის გამონაკლისი, ამიტომ მადლობა ყველას. კი ბატონო, გეთანხმები ყოველთვის. შენი სიმღერები ჟღერს ჩვენს უდარდელ ტალღაზე, არ დაიდარდოს ეთერში და აქვე შემიძლია ისიც დავამატო, რომ ყოველთვის რატომღა ჩემს ეთერში არის ყოველ ექსკლუზიური პრემიერა. ძალიან მომწონს მე სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ. დიანა, უკვე თვეებია ეს სიმღერა ჩვენ გვაქვს და აი რაღაცა გარკვეულ მომენტს ველოდებოდით ის რომ გაჟღერდეს ჩვენს ეთერში და მე მაინტერესებს ისტორია ამ სიმღერის, სანამ გავაჟღერებთ. სიმღერა სახელწოდებით უშენო თბილისი ცარიელია, ხომ ასია? ამ სიმღერას თაკო მე ჩავაქსოვე ჩემი ძალიან დიდი ტკივილი, ძალიან დიდი ისტორია და რა არის ისიც, ალბათ რა ვიცი, ცოტა არ მინდა მაყურებ მსმენელები რომ დაატკერთო ამით, მაგრამ მეორე მხრივ საქმე იმაში არის, მართლა რომ ჩემში მოხდა ეს ისტორია, დიდი ტკივილი, რაზეც იყო ეს სიმღერა მიძღვნილი. ამ სიმღერას თავისი ისტორია, თავისი დატკითხვა და ასევე ყველა მსმენელს შეუძლია მისი ისტორია შეადაროს ამ სიმღერაში, მისი ისტორიით დაიტვირთოს ეს სიმღერა და ამიტომ იცი რა არის, ეს სიმღერა დაწერა ქალბატონმა მაია კაჭკაჭიშვილმა და მას ძალიან დიდი მადლობა და სიყვარული ჩემგან. ეს სიმღერა იწერებოდა ძალიან დიდი ხანი, უბრალოდ ჩაიწერა ცოტა უფრო გვიან, იმიტომ რომ ჩვენ ვეცადეთ რომ აი დაწერის ამავე რო ჩაწერილიყო ეს სიმღერა, მაგრამ მე არ გამომივიდა, მე ვერ ვთქვი ის სათქმელი, რისი თქმაც მინდოდა, იმიტომ რომ ის პერიოდი ალბათ ეს ტკივილი იყო ძალიან ახალი ტკივილი, ყოველთვის მოუშიშებელია ყველა ადამიანისთვის და ჩემთვისაც რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ტკივილი იყო ძალიან ახალი და მიჭირდა იმ პერიოდისთვის იმ სათქმელის გამოთქმა, რასაც ვგრძნობდი და რაც უნდა მეთქვა ამ სიმღერით. და ცოტა პაუზის მერე ჩავწერეთ და ვთქვი ის სათქმელი, რაც უნდა მეთქვა. რა არის ისი საქმე მაშინ, რომ დღეს ყველა ადამიანს აქვს თავისი ისტორია, თავისი ტკივილი. ზოგი წასულია და შორს არის თავის მეგობრებთან, მშობლებთან, შვილებთან. ზოგს ძალიან ცუდი და ისეთი ისტორია აქვს და ძალიან ბევრი ადამიანი არ ყავს ჩვენს ირგვლივ და ჩვენთან და ალბათ ეს სიმღერა ეძღვნება აი ამ ასეთ ისტორიებს უფრო, აი ასეთ გულის ტკივილს, იმიტომ რომ სათქმელი ალბათ უნდა ითქვას, სათქმელი უნდა თქმულიყო და ეს თქვი მე და ეს გამოთქვი ამ სიმღერაში. მადლობა, რომ მე მაქვს უფლება, რომ მოგმართოთ დღეს თქვენ ყველა რადიო მსმენელს, მოგეფეროთ, მოგესიყვარულოთ, გისურვოთ პირველ რიგში ჯანმრთელობა, აი ესეთ რთულ პერიოდში რა თქმა უნდა ყველაზე უფრო სასურველი არის ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა, უფლის მფარველობა და ნაღველი არ ქონოდეთ, წუხილი არ ქონოდეთ, მხოლოდ ან მხოლოდ სიხარული ქონოდეთ და რა თქმა უნდა ის ისტორიები რაც ხდება ჩვენთან, ჩვენში ეს არასდროს არ გავიწყდება და ამ ისტორიებს ჩვენ ალბათ ხელოვნებაში ვიტყვით, სიმღერაში ვიტყვით, წიგნში ვიტყვით და ასე შემდეგ და ეს სიმღერა არის ის, რაც მე ვთქვი ჩემი მუსიკით, ჩემი ცხოვრებით, ჩემი სიმღერით და რა თქმა უნდა მე მინდა რომ ეს ჩემი სიმართლე, ჩემი ისტორია გაუზიარო დღეს ჩემს
ქართველ რადიომს მე და ალბათ ყველა თავის ისტორიას დაინახავს ამ სიმღერაში. მე როგორც ვიცი, ეს სიმღერა ეძღვნება შენთვის ძალიან ძვირფას ადამიანს, მის ხსოვნას. დიდი მადლობა, მე ძალიან მიხარია ეს სიმღერა, რომ გაჟღერდება ჩვენს ეთერში და როგორც აღნიშნე, მუსიკის ავტორი მაიკო კაჭკაჭიშვილი გახლავთ. ტექსტი ვის ეკუთვნის, არანჟირება და სად ჩაიწერა ეს სიმღერა, დიანა? დიახან, მუსიკის ავტორი არის მაია კაჭკაჭიშვილი და მაცლა რომ მაიას დაწერილი სიმღერები ძალიან მომწონს, იმიტომ რომ საოცრად მელოდიური ადამიანია, საოცარი მელოდიზმია. და ეს მისი მუსიკა, მისი ჟღერადობა ყოველთვის და ყველა სიმღერაში მომწონდა. და მე მიხარია რომ მაიასთან ეს სიმღერა ჩავწერეთ, მე მგონი რომ ეს არ იქნება ბოლო სიმღერა, ძალიან ბევრს ალბათ ამის კიდევ გავაკეთებ და მიხარია რომ ყოველთვის რაღაცა ქართულს ვაკეთებ სიმღერას და ესეთი კარგი მელოდია აღერდება დღეს. როდის აპირებს დიანა ღურცკაია საქართველოს ჩამოსვლას? თუ გეგმავ წელს, რომ გვესტუმრო? მე ვიღავი აგვისტოში, ძალიან მოვიწფილე, ძალიან მოვისიყვარულე საქართველოში და რა თქმა უნდა, მინდა ეხლა ფესტივალის შემდეგ ეხლა ტარდება ჩვენი ფესტივალი 14 ოქტომბერს, თეატრი ხელჯოხი სახელობის ფესტივალი, სადაც მოდიან სხვადასხვა რეგიონებიდან და სხვადასხვა სხვადასხვა ქალაქებიდანაც მოყავდა ხოლმე ბავშვებიდანაც და საქართველოდანაც არაერთხელ მოგვიყვანია, მაგრამ აი პანდემიის გამო წელს ვერ მოყვარს. ამიტომ ეს ფესტივალი უფრო აი რეგიონში არ ხომ და რეგიონებიდან მოყავს ბავშვები. თეთრი ხელჯოხის სახელობის ფესტივალი 14 ოქტომბერს შედგება, ძალიან დიდი მასშტაბური ფესტივალია და ალბათ აი ამ ფესტივალის შემდეგ ცოტა რო გვექნება დრო, აუცილებლად ჩამოვალ და უკვე იმედია რომ ეთერიდან, რადიო ეთერიდან არ დაიდარდოს არ. დიდი სიამოვნებით. დიდი სიამოვნებით, გელოდებით. დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის. მე პირველ რიგში თავისთავად ჯამთელობას გისურვებ, რაც ყველაზე მეტად გჭირდება დღეს და ბევრი წარმატებები ამ ახალ სიმღერას, რომლითაც ფაქტიურად დასრულდება დღევანდელი ჩემი გადაცემა. გემშვიდობები, საუკეთესო სურვილები და დიდი მადლობა. მადლობა ძაკო, გაიხარე. სატელეფონო ხაზზე იმყოფებოდა დიანა ღურცკაია, სწორედ მისი ახალი სიმღერა დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა, მეგობრებო. სიმღერა უშენო თბილისი ცარიელია. მოისმინეთ, შეიყვარეთ და არ დაიდარდო. შემდეგ საათში მუსიკალური თხოვნების შესრულება გველის ჩვენს ტალღაზე, ასე რომ ერთგვად გვისმინეთ და ერთად გავატაროთ დღევანდელი საღამო.